იცით ხო, რომ სოფელში ვარ, ხო და გადავწყვიტე გავაკეთო ჩემებური აჭარული ხაჭაპური. გამოიყურება ჩემი აჭარული ხაჭაპურები. ახლა ცოტა ხანში შევდგამ ღუმელში და გამზადებულსაც გაჩვენებთ, გამომცხვარსაც. გავუმატე კაიმაღიც, ვინც არ იცის, კაიმაღი არის ნაღები აჭარულად. რისგანაც აკეთებენ მერე იახს, ეგრეთ წოდებულ კარაქს. წავიდა ჩემი აჭარული ხაჭაპურები ღუმელში. აგერც მეორე პარტია. შევდებ ღუმელში. ორი ღუმელი მაქვს. ამ ხელა ოჯახს ერთი არ ყოფნის. ესეც კიდე მეგრული. აი, ცოტა ხანში შევდებ ღუმელში, ნახეთ. შუქზე არ ჩანს ფერი. სულგუნები დავჭერი. მსხვილ-მსხვილად, კვერცხში აურიე და მოვაყარე ზემოდან. იმედია გემრიელი გამომივა. გამომცხვარსაც გაჩვენებთ. ჩემი ხაჭაპურები. გადმოვიდა წვენი ცოტა. ეხა თეფშებზე გადავიტან, კარაქს ჩაუდებ კიდე და ცუდი არ იქნება. გახლავთ სანდრო, ლუკა, ლაზარე, გუგა. მერე კომენტარები გამიკეთეთ, კარგით? ფლობენ აჭარული ხაჭაპურის ჭამას მეგრელები. რა, მოგეწონა ლაზარე? კი, კაი. ყველგან ყველი აქვს. ძალიან მაგრები გამომივიდა. ეხლა მოვაწყობ ერთი წუთი. ოპა. რა, იმედი არ დამივარდება. ცალი ხელით ვიღებ, ცალი ხელით ვდებ. ასე. კაი შეხედულება აქ არა? შემიფასეთ ახლა ერთი თქვენც. ახლა ამას დავადებ კარაქს, ახლა კარაქი არ მაქვს სახლში გაკეთებული ჯერ. 3 დღეა ჩამოსული ვარ თუ 4 დღეა. საერთოდ ვაკეთებ კარაქს. რო ჩამოვდივარ, ბავშვებს ჩემს მიერ გაკეთებულ კარაქს ვაჭმევ, ბატონი. იმდენი ის აქვს კაიმაღიშით, რომ მეტი კარაქი ნამდვილად არ ჭირდება. როგორია? მოიცა შუქზე მივიტან. მამას უჭამ და მერე მე შევჭამ. რა, კიდე გინდა? მალადეც. ეს ბავშვი ვერ ძღება. ესეც ჩვენი მეგრული ხაჭაპური, არ ჩამოუვარდება აჭარულს. აი, რას ვაკეთებ? დღის შუქზე გაჩვენებთ ამასაც. ახლა დაადნება ეს კარაქი ზედ და გახდება უგემრიელესი ჩვენი მეგრული ხაჭაპური. აბა ბავშვებისგან ახლა კომენტარებს ავიღებ, მეგრელებისგან, ვინც პირველად გასინჯეს. ლუკა. რა განსხვავება მეგრულსა და აჭარულ ხაჭაპურს შორის? ზარალი ამიზია, ზარალი. აჭარული ხაჭაპური არის დიდი. უნდა ჭამო ხაჭაპური მეგრული ხაჭაპურისგან განსხვავების სხვანაირად, უნდა მოტეხო და ისე. და კიდე რომელი ახლა მეგრული თუ აჭარული? ოღონდ სწორი პასუხი. მეგრული არა ისეთაც. მეგრელი აბა რა სიტყვა? არა, 10-დან 10. 10-დან 10? აი კიდე ჭამს. 10-დან 10. აა გუგა გაგოექცა. კაი, აგენ დაიჩაგრენ და მეგრულ ხაჭაპურს ვაჭმე. ამდენი არ მქონდა. მომიწია მეგრული ხაჭაპური. აი, აქ გამოიყურება ნახეთ. ვისაც გინდათ, ჩემ მიერ გამომცხვარი ხაჭაპურები, მესტუმრეთ ბატონო, ვინც სამეგრელოში ბრძანდებით. ახლა ამ ხაჭაპურს დუღარი ჩაი თუ არ დავაყოლე. და მომანერებიებს იმხელა მსუყია, რომ თან ვიდეოს ავტვირთავ თქვენთვის და თან აი ამ დუღარი ჩაის დავაყოლებ, რომ მოვინელო ეს ხაჭაპური. დროებით აბა.